ლელო პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილის თანამდებობიდან იმპიჩმენტის წესით გადაყენების პროცესის დაწყების ინიციატივით გამოდის საკითხზე პოლიტიკურ ჯგუფებთან კონსულტაციებს დღეიდან იწყებენ საჭიროა 50 დეპუტატის ხელმოწერა. რამდენად რეალურია ეს მოხერხდეს ლელოს მოლოდინებზე საბა ბუაძესთან ერთად ვისაუბრებთ ის ჩვენი სტუდიის სტუმარია მოგესალმებით მადლობა რომ მოხვდით. მოგესალმებით გურამ მიესალმებით ჩვენს მაყურებელს. თქვენ ალბათ მოისმენთ ასევე პოლიტიკური ჯგუფის გიორგი გახარიას პოლიტიკური ჯგუფის რეაქციას ამასთან დაკავშირებით მათ თქვეს რომ მოკლედ ყალბი იმპიჩმენტის პროცედურას როგორც პრეზიდენტის ასევე პრემიერის შემთხვევაში არ დაეთანხმებიან. რა мотиваცია გაქვთ თქვენ და რამდენად გაქვთ იმის მოლოდინი რომ ეს ნამდვილად არ იქნება ყალბი და მხარდაჭერას მოიპოვებთ? გურამ ჩვენ საქმე გვაქვს დანაშაულის ნიშნების შემცველ ძალიან მრავალ ეპიზოდიან ფაქტთან. სადაც არსებობს კითხვის ნიშნები კანონო შემოსავლებთან დაკავშირებით, უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებასთან დაკავშირებით, დეკლარაციის შევსების წესის დარღვევასთან დაკავშირებით, უკანონო საჩუქრის მიღებასთან დაკავშირებით და ბუნებრივია რომ პოლიტიკური პროცესისთვის უმნიშვნელოვანესია რომ ეს კითხვები დაისვას. ცხადია, არავის აქვს მოლოდინი რომ როდესაც ჩვენ ვართ რუსული ტიპის ხელისუფლების პირობებში, რომელიც პირდაპირ პუტინის რუსეთის ინტერესებს ემსახურება, ცხადია, რომ გაკვირვების მასშტაბები ძალიან გაიზარდა და რთულია, რომ გაკვირვებული დარჩე იმ ქმედებებით, რომელსაც ყოველდღიურად ამ ხელისუფლებისგან ვხედავთ. მაგრამ იმისთვის, რომ ჩვენ საზოგადოებას დავანახოთ, როგორი არის სწორი მოქმედება, როგორი არის კანონის პატივისცემა, როგორი არის მათ შორის საპარლამენტო ინსტრუმენტების პატივისცემა და გამოყენება, შესაბამისად ჩვენ საზოგადოებას შევთავაზეთ ეს პროცესი რომელიც მნიშვნელოვანი არის და თუ მე გულწრფელად გეტყვით რომ მიკვირს ასეთი შეფასება და მაინტერესებს რა არგუმენტები არსებობს აი ამ იმპიჩმენტის პროცედურის საწინააღმდეგოდ იმიტომ რომ აი მაგალითად ქართული ოცნება თუ აცხადებს პრეზიდენტის შემთხვევაში რომ მან თავიდანვე აქვს გააზრებული რომ შესაძლოა ეს ტექნიკურად არ შედგეს მაგრამ ამას აქვს რაღაც სიმბოლური დატვირთვა თუნდაც ის რომ საკონსტიტუციო სასამართლო პრეზიდენტი ამხილოს მათი თქმით კანონის დარღვევაში ამ შემთხვევაში თქვენი მოტივაცია რა არის ჩვენი მოტივაცია არის რომ საზოგადოებამ დაინახოს როგორი არის სწორი რეაქცია ამ სავარაუდო დანაშაულის ფაქტებზე და ამ უკიდეგანო თავგასულობაზე რომელიც ღარიბაშვილისგან ნახეთ და როგორი იქნებოდა სწორი რეაქცია და სწორი რეაქცია დიახაც არის ის რომ ჩვენ ვისაუბროთ იმპიჩმენტზე დავიწყოთ ეს პროცედურა და პოლიტიკური დღესწესრიგიდან არ გავფლანგოთ ეს საკითხი მე არ მესმის ამით ისინი მხარს უჭერენ ღარიბაშვილს თუ რას ამბობენ თუ ისინი არ დაუჭერენ მხარს პასუხისგებლობა რასაკვირველია მათზეც იქნება ეს პროცესი თუ არსად არ წავა მაგრამ ყველა წინაპირობა არსებობს იმისათვის რომ ეს პროცესი წინ წავიდეს ეს პროცესი პოლიტიკური დღესწესრიგიდან არ ჩამოვიდეს და არ გაფერკრთალდეს და ჩვენ გავაგრძელოთ კითხვების დასმა რომელიც ძალიან ბევრია ხო აი უბრალოდ საზოგადოებას რომ მქონდეს სრული სურათი მაყურებელს ვეტყვი წავუკითხავ ციტატას მიხეილ დაუშვილის განცხადებიდან ერთი მხრივ ქართულ ოცნებას დაწყებული აქვს ყალბი იმპიჩმენტი პრეზიდენტის წინააღმდეგ რითაც ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესს აზიანებს ამ დროს ოპოზიცია გვეუბნება რომ პრემიერის წინააღმდეგ მეორე ყალბი იმპიჩმენტი დავიწყოთ ეს პროცესი ყალბია რადგან მას შედეგი ვერ ექნება პარლამენტში იმპიჩმენტის განხორციელების რესურსი უბრალოდ არ არსებობს ანუ ასე პესიმისტურად თქვენ არ ხართ განწყობილი და მაინც რესურსებს არ გამორიცხავთ რომ იყოს არ მიყვარს პოლიტიკურ პროცესში ზოგადად და ლელოს მიაჩნია რომ პოლიტიკურ პროცესში რაღაც ნაბიჯები არ უნდა გამოტოვო თუ ეს პროცესი წავა ისე როგორც უნდა წავიდეს გაგრძელდება დისკუსია მოხდება 50 ხელმოწერის შეგროვება და დაიწყება ეს პროცესი ეს მნიშვნელოვანი იქნება და მე გვაჩვენებს უკვე პოლიტიკური პროცესი სად წავა და სად არ წავა წინასწარ ასეთი განცხადებების კეთება და ცირაქლემას პოზიციაში ყოფნა არ არის სწორი ისევე როგორც ეხლა მე ვთქვა რომ გახარიას პარტიამ ამ ცოტა ხნის წინ მიმართა პროკურატურას ერთ-ერთ საკითხზე რაღაცაზე და რო თქვა რომ აი შოთაძის და ივანიშვილის პროკურატურის პირობებში რა აზრი აქვს ამის გაკეთებას. ამ ლოგიკით მაშინ ხელები უნდა ჩამოუშვა და არაფერი გავაკეთოთ. პირველ რიგში საზოგადოებას ველაპარაკებით ხო და საზოგადოებას ვაჩვენებთ რა არის სწორი, რა არის არასწორი, სად არსებობს კითხვები და ამ ინსტრუმენტების და ინსტიტუტების გამოყენება გვინდა საზოგადოებასთან კომუნიკაციისთვის რომ დავანახოთ ხალხს
პრობლემის სრული არსი და პრობლემის სრული სიმძიმე. ხო, რა არის ეს პრობლემის სრული სიმძიმე? თქვენ რა კითხვები გაგიჩინათ ჩარტერულმა რეისმა, რომელზეც განცხადება ძალიან ვრცელი ჰქონდა დღეს გამოსვლა ღარიბაშვილს დავრობის ხდომაზე და არ გააკეთა. საერთოდ არც კი უპასუხა ბრალდებებს, ირიბად უბრალოდ პარალელები ისევ სააკაშვილთან გაავლო სტუდენტების ხელშემწყობ პროგრამებზე, როცა საუბრობდა, ახსენა, რომ სააკაშვილის შვილი ბიუჯეტიდან დაფინანსდა, მის სწავლაზე იყო საუბარი. კი, და ძალიან ცუდია ეს და ასრულად ლეგიტიმური უკმაყოფილება არსებობდა საზოგადოებაში ზუსტად იმის გამო, რომ სააკაშვილმა თავისი შვილის სწავლის ფული გადაიხადა სახელმწიფო ბიუჯეტიდან, მაგრამ ეს რატო გამორიცხავს აქ მრავალ ეპიზოდიან სავარაუდო დანაშაულს, მე ვერ ხვდები. და ღარიბაშვილი უნდა ვიცოდეთ ვინ არის. ეს არის კორუფციისათვის ივანიშვილის მიერვე გაგდებული ადამიანი, რომელმაც საკუთარი ცოლის ნათესავებიც კი ვერ მოთოკა და პირდაპირ ივანიშვილმა თქვა, რომ მისმა ცოლის ნათესავებმა გადაჭამეს სახელმწიფო ბიუჯეტიო და ამიტომ მოუწია მისი გაგდება პირველ ჯერზე. შემდეგ უბრალოდ მან გამოაჩინა წარმოუდგენელი მორჩილება ივანიშვილის, დაიბრუნა ივანიშვილმა ეს კრიზისის დროს, როდესაც ჭირდებოდა, და ახლა ეს კაცი რა მისი ბუნება შეიცვალა ამ 1 თუ 2 თუ 3 წლის განმავლობაში, რასაკვირველი არა. ღარიბაშვილი დარჩა იმათ, რაც იყო. უბრალოდ კიდევ უფრო მეტად აღზევდა. ახლა რატომ შეიძლება პატიობდეს ივანიშვილი მას, ასე ვთქვათ, კორუფციას? არა, ივანიშვილისთვის, აი, ბაჩიაშვილის მაგალითზე ხო ძალიან კარგად გამოჩნდა, რომ ივანიშვილისთვის მთავარი არის, რომ მისი პირადი ფული არ მოიპარო, თორე სახელმწიფო ბიუჯეტიდან რაც მეც წაიღებ, მით უკეთესია, მით უფრო მეტად კომპრომენტირებული ყავს. რატო ყავს ეხა ივანიშვილს მაგალითად, აი, კაუჭით კალაძე გამობმული? იმიტომ რომ კალაძე არის თბილისის ისტორიაში ყველაზე კორუმპირებული მერი და ეს ივანიშვილისთვის არის კარგი, იმიტომ რომ ეს ნიშნავს ივანიშვილის უპირობო მორჩილებას, ეს ნიშნავს ყველანაირ სიბინძურეში თანამონაწილეობას. ივანიშვილისთვის კორუფცია არის შესაძლებლობა, რომ ადამიანები მოაქციოს აი ამ ბადეში, გახლართოს ეს ხალხი. და ღარიბაშვილი ხა თავიდან ბოლომდე ამაში როა გახლართული, ეს ჩემთვის პირადად არანაირად გასაკვირი არ ყოფილა. უბრალოდ ჩვენ აი ამ თავხედობის მასშტაბები გვიკვირს ხოლმე, იმიტომ რომ ყოველ ჯერზე ხდება ფსკერის გახრეტა, ყოველ ჯერზე ხდება რაღაც ახალ რაღაც საფეხურზე ჩასვლა აი ამ ფსკერის. ხო, მთავრე მოკლედ ბიზნეს ჯიბეს არ შეეხოს და ბიუჯეტს არ აუშავს. ეს არის ბიზნეს ჯიბეს ნუ შეეხები, იმიტომ რომ მაშინ მისთვის ყველაზე დიდი ნდობით აღჭურვილი პირებიც კი შეიძლება აღმოჩნდნენ ციხის გზაზე, როგორც ეს ხდება ბაჩიაშვილის შემთხვევაში, და სახელმწიფო ბიუჯეტიდან ხსნილია. ხო, თუმცა ივანიშვილი სახელმწიფო ბიუჯეტს, აი ამ სახელმწიფო ავტოპარკს, სახელმწიფო ყველანაირ კომფორტს იყენებს იმისათვის, რომ ეს ვერტიკალი კვებო, საბა თავის ფულიდან ხო არ ხდის ამ ხალხს? მოსდა ღარიბაშვილსაც ახლა რა ინტერესები აქვს? რა თქმა უნდა, მოხვეჭა სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯზე კეთილდღეობის და მერე ამის აი როგორც ბოლო ხამი როგორც მოიქცეოდა, ისე მოქცევა, იმიტომ რომ აი სხვა ძალიან მიჭირს რაიმე. ხო, თუმცა თუ ადრე საჩვენებლად მაინც ტუკსავდა ღარიბაშვილსა და მის კლანს ამ საკითხების გამო, დღეს ერთი კითხვა მაქვს. გვახსოვს ჯანყარაშვილი, გვახსოვს ღარიბაშვილის ცოლის ნათესავები, რომლებმაც პირდაპირ ივანიშვილი გამოვიდა და აღიარა ხო, რომ ისინი ფულს იპარავდნენ. რომელიმეს წინააღმდეგ დაიწყო სისხლის სამართლის წარმოება? რა თქმა უნდა, არა. ეს არის ის ფასი, რომელსაც ჩვენი საზოგადოება იხდის აი ესეთი სამარცხვინო პრორუსული ხელისუფლებისთვის. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს გასაკვირი ნამდვილად არ არის, როდესაც სახელმწიფო ინტერესის ღალატით არიან დაკავებული ყოველდღიურად პუტინის რუსეთის ინტერესების საამებლად და გასატარებლად. ის რომ ეს ხალხი ახლა აი ასეთ გარყვნილებაში და ძალაუფლებით ტკბობაში არის, ეს არანაირად გასაკვირი არ არის. აქ საქმე მდგომარეობს იმაში, ჩვენ რას ვაკეთებთ, როგორ უნდა უპასუხოთ ამ ყველაფერს და როგორი იქნება საზოგადოების რეაქცია ამ ყველაფერზე. და საზოგადოების რეაქცია უნდა იყოს მწვავე, და საზოგადოების რეაქცია მწვავე ვერ იქნება, თუ პოლიტიკურ სპექტში კითხვები არ დაისმება და ის პროცესები არ იქნება დაწყებული, რომლის მოლოდინით საზოგადოების მხრიდან არსებობს. ხო, საზოგადოების კითხვებს გაეცემა შედეგისთვის არ ვიბრძვით ხოლოდ, ხომ? შედეგი რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი, მაგრამ პოლიტიკურ პროცესში ხა მარტო შედეგზე იყო ორიენტირებული და არაფერი არ გააკეთო, თუ წინასწარ შედეგზე გარანტია არ გექნება. ეს არის კაპიტულანტური პოზიცია და ლელოს კაპიტულანტური პოზიციები არ ახასიათებს. ჩვენ ფაქტია, რომ არ აქვს მთავრობის ადმინისტრაციას პასუხები, ეს რომ ასე იყოს, დოკუმენტაციას წარმოადგენდნენ დღეს და ნაცვლად იმისა, რომ მტკიცებულებები
წარმოადგინონ და საზოგადოებას ყველაფერი განუმარტონ, თავდასხმაზე გამოდიან, მაგალითად ირაკლი კობახიძემ თქვენი გუნდის ლიდერი დაადანაშაულა იმაში, თითქოს ის ნაციონალური მოძრაობის დროს რეკეტში, ბიზნესის რეკეტში იყო ჩართული. ეს არის მათი პასუხი ბრალდებებზე, ხო? აი კონტრბრალდებებს გიყენებენ, საკმაოდ საინტერესო პრეცედენტი იქნება, გადაწყვიტა მამუკა ხაზარაძემ, რომ სასამართლოში ცილის წამებისთვის იჩივლოს, ხო? აი რას ნიშნავს თქვენი ეს გადაწყვეტილება? ერთი ასეთი პროცესი მადმესვეურებს წაგებ ვულიათ ასავალ დასავალს და ბოლო დღეების განმავლობაში ღარიბაშვილის პირიდან იმაზე გაცილებით უფრო მეტი ტყუილი მოედინებოდა ვიდრე შუახევში იმ კაშხლიდან რომელიც ჟონავს და ეს ძალიან დიდი რაოდენობის ტყუილი არის და აუცილებლად მას მოუწევს პასუხის გაცემა და ბოდიშის მოხდა იმ ტყუილზე და დეზინფორმაციაზე რომელსაც ამ დღეების განმავლობაში ეწეოდა აუცილებლად ეს ასე არის და ეხლა როგორც არ უნდა ლანძღონ მამუკა მე და ლელო ამ პასუხისმგებლობას ვერ გაექცევიან იმ ტყუილისთვის, რომლის ტირაჟირებასაც ახდენენ. ყველას კარგად ახსოვს, ვინ სად იყო წინა ხელისუფლების დროს და სად იყო ირაკლი კობახიძე, მე მაინტერესებს. უნივერსიტეტის რომელიღაც ოთახში მერხის ქვეშ მოკანკალეთა, ესე იგი, რაღაცა დასის ერთ-ერთი წარმომადგენელი არის. ვის ახსოვს საერთოდ კობახიძის ამოღებული ხმა? პოლიტიკური ბიოგრაფიის არ მქონე ადამიანი არის და თუ ლაპარაკობთ იმაზე წინა ხელისუფლების დროს რა ხდებოდა და ვინც თანამშრომლობდა წინა ხელისუფლებასთან, დაიწყოს კალაძით, გააგრძელოს თავად ივანიშვილით, რომელიც 2011 წლამდე ჩახუტებული იყო ამ ხელისუფლებასთან და მერე გააგრძელოს მისი თანაგუნდელებით ადეიშვილის მოადგილე რო იყო მიქანაძე თუ მიქანაშვილი თუ ვინც იყო და რა ვიცი ლეგიონია მათი სახელი ნამდვილად, იმიტომ რომ ეს კოლაბორაციონისტები ყველა ხელისუფლების დროს ყველანაირ სიბინძურეში მიიღებენ მონაწილეობას. ადრე თუ გვიან ყველა კითხვას ალბათ გაეცემა პასუხი. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში რომ მოხვდით. მადლობა საბა ბუაძე იყო ჩვენთან ერთად.